მოგესალმებით და დადგა დრო ფუდრაფტის და ნახოთ რა სვიზავთ იქამდე ვიაქტიუროთ და დავალაიქოთ ეს დრაფტი რათა უფრო მეტი და მეტი ფუდრაფტი გამოვიდეს მეც ესე სტიმული მქონდეს ნუ მარტივია უბრალოდ დავალაიქეთ მოკლედ წავიდა და ნახოთ რა იქნება რამდენს დაუდებთ ჯერა ფეხბურთელები ტაქტიკა რა თქმა უნდა 4-3-3 კაია 4-4-1 ნუ მოდი ავირჩიოთ 4-4-2, რაც ვიკენდზეც ამწყობით თამაშობდი. Ну, ნახოთ, აბა, იმედია кай ფეხბურთელები ამოვა. Да, Кристиано. Ну, Роналдо, რა თქმა უნდა. Схва აქ ვინ უნდა აირჩიო. Შემდეგი ნახოთ. Да, Эусебио, აბა რა, ბიჭო, ძლივს. Слис, а может санам Эусебиус авирчевде, ну, исени комментариები მოდის ხოლმე, აუ დრაფტს ვერ აწყობ, აუ ესე მეგობრებო. მე ჩემი სტილი მაქვს, როგორც გამიხარდება, ისე ავაწყობ მარტივია, მოგწონს უყურე, არ მოგწონს, ნუ უყურე. სხვანაირად ვერ აწყობ, იმიტომ რომ ხო ხდებით რა და თუ თქვენ არ მოგწონთ, თქვენ ითამაშეთ და თქვენ ააწყეთ და თქვენ იკაიფეთ. უკეთ აი ეს არის ჩემი რჩევა თქვენთვის, ну უმეტესად პირიქით არის ხოლმე, მაგრამ მოდი ახლა პირიქით რჩევას აი ესე დაგიბრუნებ თქვენ. არ მოგწონთ, ნუ უყუროთ, მარტივია, მე როგორც მომწონს, ისე ვთამაშობ. ასე რომ გაითვალისწინეთ. მოკლედ, ხო, ნუ ეს პატარა გადახვევა და ესეთ რაღაცებზე აქცენტს აღარ გავაკეთებ, ალბათ იცით, რომ ეგეთ ზოგადად ეგეთ ადამიანებს ნაკლებად უნდა დაუთმოთ, რომ იგნორი, ნუ თუ იუზდება ან რამე ისეთი ძალიან მოთხარა საოცრება და გავაგრძელეთ ეუსებიო სასაულია რა თქმა უნდა 94-იანი პირველად ვითამაშებ რონალდო ეუსებიოთი თემა ანუ ნუ სტატებს შეხედეთ აი რატო მომწონს დრაფტი რომ აი ამ ფეხბურთელით რა ვიცი ნუ კი ბატონო ტოტი რონალდო მოვიყვანეთ მაგრამ არა განორიცხული რომ ესეც მყავდეს ერთ ბედნიერ დღეს ნუ FIFA 20 ან FIFA 21 მაგრამ დრაფტი საშუალებას გვაძლევს რომ ავაწყოთ და გავიმართოთ და ვითამაშოთ ესეთი მაგარი ფეხბურთელებით. ეუსებიო, ორი პორტუგალიელი. ძალიან მაგარია. ნახოთ აბა შემდეგი. ხო, ვინ და ნუ ვინ ჯობია ვერატი, იტალია, ლუკას ლეივა. ლეივა ჯობია, კი ბატონო. ხო, რა თქმა უნდა, მოდი მე დაბლინდან დავიწყოთ. იმიტომ რომ წინას გითხარით რომ აწის უდაბლიდან დავიწყებთ მეთქი და ბიჭო აი ალისონი უნდა ავირჩიო თუ არა ჰენდერსონი აა ლორისი კაია მოდი ლორისი იყოს მაინც ალისონი არ ავირჩი სოლკემბელი აბა რა აი ეგრე რა ის წინა დრაფტი რაღაცა ნიტო იყო რა და ეს მოაქ რა საინტერესოა ეუსებიოთი როგორ ვითამაშებთ ვარანი კი ბატონო, ნუ მაიკონი არ ჯდება, ესეც არ ჯდება. Ну, დელიხტიც არ ჯდება. О, ну, წავედით, აბა, ну, чай. Пикнис чай მაქვს, რომ დამამშვიდოს. Ух, кай гемრიელია пикнис чай. Ну, матуიდი, იასნია. შემდეგი ნახოთ, აბა. იტალია, ну, აი იყოს იტალია, რადგან რონალდოა იტალიიდან და ლეივაც არის. Уф. А, პორტუგალია, ну, пици მიდის. Вау, მოურა ბანგარია და მოურა მინდა რა, ეს მოურა მევასება, ну, არ მიდის, მაგრამ მევასება რა, супер сабат შეიძლება რომ შემოვიყვანო. А, квин. იყოს აი ეს. შემდეგი ნახოთ. Ну, რომელი ჯობი? Ну, შედოუ უყენია ამასაც. Ну, იყოს ეს. А, ну, კემბელთან მიდის. კი ბატონო, შემდეგ მეკარე, აბა თუ რამე ტოცი ტერშტეგენი და ვაყენი. Ара, ოკეი. А, რეიტინგის მიხედვით იყოს რუი პატრიციო, ну, ლორისი იდეალურია. Пепе Карвахали, იქით რა ხდება? Карвахали უეჭველი. კი ბატონო. ნუ ვალენსიაც მომწონს ისე ჩვენში დარჩეს.
Valencia Armidis cene tsava. Nu modi avirchiot es. Nu ratingis mkhriv Valencia kai iqo, mara unda amirchia, unda amirchia. O Richarlisoni, Totsi, Shapeshiftersi sasauletan, rato, imito ro 5 vikfuti ak ibatono, modi. Avirchev ikhla amas. Me da shevanatsleb pegburteleps, ai ganakhebt. Romeli jobia Casemiro albat Sancho Arguinda Kimichi Arguinda unde e os Casemiro ora Lucas Moura ai zanut sexy shifter sista Mbappe abara Mbappe uecholi Griezmanni Arguinda Sterlingi nu me Mbappe mirchevnia abara ide rame iseti. O, ac temebia, menditzan magaria, picio, menditzan magaria. Menditzele, ba, useme duscaia. S-a interesat, nu am urși. Ese ceile, ba, firmino. Ai, ha, am des. O, mendi magaria, ra. O, cum de ai ni mendi? Tu seme, tu. Romeli jobia ekhla. Ai, iqos win. Ai samedo iqos plangi win da, imito ro is zan tsudi ari. Da Overmarsi, abara. Nu komentarot Overmarsi, chemis responsis da. Tsudi ar ari Overmarsi zan magaria. Romeli jobia. Ma, is tsudia. Magram radgan rating-i didia avirchiot Dembele. Ont, ravi, ra meramden Dembele, es arvis mari tu ara. Puyoli. Ibatona, nu. Courtois cozi davarda, araushits. Courtois ro amovides. Eden Hazard. Cum a fost un plan de sarcos? Da, da, un carvahal și de baro, ache. Da, chis. Nu de ico sa. Au, iuzili, da, tu, damecira, damecira, azari s-ar ceva mindu, da, arasori iuzili. Ai, araușos. O, godini, toți godini, automoțara. Ua, damecira, biciu, da, godini. Ai, ico scodini. Da, bolu, nahu, da, bolu. Midi, mes, mes. Messi agaramodis, da fixes Mane, apara. Mane zan magari. O magle davalagot, ekha nakhe ra temebia, es ese. Mbappe-ts kai ikneba chvenshi darches, es ese. Es ese, ara. Aga iqos ese, ra mishnoloba ak. Ara, ki, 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 ak mishnoloba. Sakaipot qvelaperi. Semedu, nahotes. Au Richala, magari cația. O, are X. Kai, Richarlisoni, super sabat, Mbappe. Carvajali. Ici, da, ai se șeile, ba, ce metun kit haut. Șuidze, nu, semedu, ikita ce uzlia, ese jobia. Ce mi-a zrit. O, dar și Arawin, ra, Mbappe, Richarlison, da, Mane, albat, ra, ui, albat. Nahot, ra. Ai modi e ca davala got. A, davala ge pe sas, ra, didi, nu știu, ba, a, ra. E, ba, a, ra. Ho, davala got, ra. A, modi, ho, ger, ai, ger davala got, am venit cu tunele, mi Richarlison, ahot. Hai să se. Nu a să trăim de tragam, dus, albat. Acă ți-mi e părsul meu, acă te stai la geba. Vai să iară, ho, nu a să trăim de ati gamu, e cam tot de șanse iară, ro. Ახო თაბა პირველი მე ყველა ზანეს მომწონს ორი სამი კაცი სამი
სამიტნო სუგებს ამას ჯერ ეს სამიტნო სუგებს ორივეს გერმანელი სამიტნო სუგებს ამას აქ ვეღარ უგებს 7 ო ლეივას დარხეული აქ მოდი ეს იყოს ეს იყოს და რამდენზე 190 ნორმალურია უსებიოთი თამაში იქნება რაღაცა არასოს არ მითამაშია გონი დრაფტში 1-2 ჯერ ულტიმეიტში ვაფშე არ მყოლია პრემიერ ლიგა 6 საფრანგეთი 6 სერია 5 კი ბატონო ნახოთ ახლა ესე კარგი უნდა იყოს წესით კი ბატონო 10 თემაა რა თემა 100%-იანი 7 აქვს კარვახალს ამას აი ცუდია და თუ 7 აქვს ესე როგორ აქვს აბა 7 ხო ну იგივე იყოს რა არაა პრობლემა სუპერ საბი ლეივათი და მატუიდი არ მატუიდი ცუდი არა ну რიჩარდისონი გამოვა ბაპე გამოვა და კიდე რომელიმე მოკლედ წავედით ნახოთ პირველი მატჩი და პირველი მატჩი ხედავთ ალბათ. ო, სიდანი თემა. Ну, ძალიან, ну, ჩვენზე გაცილებით ძლიერი გუნდი არის. Ну, ნახოთ რა იქნება. Ну, მოურა ამასაც წავს. Ну, სანამ ხან ხო დაიწყო და შევცვალე კაზემირო გამოიყვანა და კარვახალს 10 ქონდა ჩემისთვის, ასე რომ ეკატში არისო. წავედით აბა ეხლა რა იქნება, როგორ იქნება, ნახოთ ამას. Eusebio, ნახოთ რა სიძავს. Eusebio 1-1-ზე და მოდი მოჭრილი და Eusebio არის ასწაული. Moments-ის 94-იანი Eusebio არის ღმერთ. Браво. ხუთი ბიგფუტი, 4 სკილი. მოჭრა, ну ამას შეხედეთ, სუფთა ცხრიანი მოჭრილი, bro. Eusebio, Eusebio. ნახოთ რა სვიზავთ 1-1-ზე Eusebio. ო ნახოთ, ერთი პასია საჭირო და 2-0. 2-0. Eusebio არის ჩემი სტილია რა. ძალიან მაგარია, ძალიან. ეხა, როგორ უნდა ვიყიდო Eusebios? Ну, ზოგადად გეფიქრება ხო ადამიანს, როცა მოთამაშეს მოსწონს, სასწაულია, ბურციკრობს, აი თან ჯანზეა, ну, აი დასკრიპტული არის სასწაული. Браво, 2-0. Ах, ფრთოვანებული ვარ. Ну, Роналдо გავიყვანე და Мбапе გამოვიყვანე, იმიტომ რომ ბევრს მაზავდა Роналдо და რავი, ამ Мбапემ შეასრულა. Да. 3-0, 3-0. Моурам, რავი, იმენა დაცინა ისეთი გოლი გაიტანა. Ну, албат кеа დიდი შანსია. Ну, დადებული არის თავი 1-დან 1 დაიდო. Ну, უკვე მეორე მატჩზე უნდა ვიფიქროთ. Ну, მოურა მესე აღნიშნა. Ну, განეორებით ნახ. Оп, ჩაურთხა ეგრევე. მეკარეს ეგონა, რომ ანუ თვითონ მოთამაშეს, ვინც მეთამაშება ეგონა, რომ უტყავდი რა და ეგრევე ჩავტეხე ცრუ მოძრაობით და თავზე გადავა. Ანუ ორივე ერთად გავაკეთე რა. Фантастика. Там 4. Цао, ну, განადგურდა. Ისე აი იქნებოდა ეს 4-0, პირველი 1-0 მომეგო, მეორე 1-0 მომეგო, მესამე, მეოთხე და იზიფიზი დაიდება. ეს აღნიშნავდა. Ну, шетста дацваши. Арда ძალიან მაგარი გუნდი იყოს. Усе Мбапе. Аба 1-1-ზე
Voilà. Ah, Eusebio. Eusebio. Tamam abi. Vaime, nu, Arvits. Uzraubis mama, purts, purts. Fer artmeven, fer... Vaime! Nu, adat nahi, ho, Eusebio, hebi gaaketa, bicho. Ar vici, în comentarii, Eusebio are sa sau. Purts ver artmele, microbili ak, nu, tot imi este scaus. Am rahat, hoana iria, ta hoti vikuti, da. Nahi, ho, hebi gaaketa. Da, i cam de kide gaaketa, rahat, scatci, narcio. Salut, mă. Putit nou. Movigit, movigit, putit noli. Da, rauit. Sasaui, sasaui, aramart. Ai sitrobian opnis, nahit, coli, ori impape, meur, ertiu se bi, nu manigamo, ipane, șem de cover, marsis magirot, moura. Ibatono, ibatono, șem de ghi, șem de ghi, nu, hedot, ertiu, ertiu, nahot, urida, nori tu dai de la țaui. Da, ceveni, șemdegi, oponenti, meore, sa saulia, Eusebio, Zidane, Garincha, țan magare gundia. Nu, nahut, nahut, rasuiza, țavedit. Ai gavitan, ai magarin, Eusebio. Ai cirogorit amasim idiot, ai atasim momenti șef, mă rog, mă rog, mă rog, mă rog, mă rog, mă rog, mă Da. Nu, și apasă, și apasă, terti, terti, ubralut sa saulie, iscați. Ubralut sa saulie, iscați. Nu, galne, ore, bit, hedau, taiak, mudzrauba, da. Terti, terti, ucvat, ucvat, e greve. Da, orit. Ibatono, ibatono, ori terti, ori terti, samozda, metexmete, uce, uamravi momenti, uamravi momenti. Nu, veriavi tanet, goli, han, mecare, rebda, erti, huti, exisevi, da, da, șveneri momenti, ori terti, nu ca să mă uram, da, itana, gol. Da, ne urebit, nahot. Caci, ia, igre, ibatono. Gavitana, gavitana, 94 წუთზე პეტიტი. Ამ პეტიტის დაცვაში ათამაშებდა მთელი თამაში. Საღო, ოჩა. Ai ესეთი კურიოზული გოლი, მეგობრებო. 92 წუთზე დამატებითი. Ძალიან მაგარი. Ნახე. ვეღარ მოიგერია და უცბად პანტერა, შავი პანტერა არის, ეუსებიუს შავ პანტერას ეძახდნენ, უხედო. Მაგარი გოლი გაიტანა. Ну, კურიოზული. Მაგრამ კაი რა. Ну,
Moura dartqma da 2.4 uke Lukas Moura mtsertili dasva. Media amasats movige. A problema. Nu khedavt albat. Ikamde magra titamasha Mbappe Eusebio mtakhatis. Ura goli gagvitana, bicho, Eusebion, sami tot chi daidzaba. Sa sauli, tau ușa șoridan, bravo, o a hedat ca neure. Ardati, da? Iar sa sauli. Eusebio are sa scolganari, da, nu arvit. Truia gauș. Sami truti, asme trutmete tuce. Eseti magari pe butele, iar mina, ca smah, tot imi se scoli, anu lahat snairi, anu lah. Kahia e greu, bravo. Sa sauli drafti, iar mi-e dobre. Sa sauli. Sankargia, da, ravi, șeva pasep, da, eskaciari sa sauli, da. Sami goli, hetrik și asrula. Uite, bifuti, uite, imito grzuiri, ati milioni tu tertmeti, tu prometi. A, handahan arari hone transferze. Ravi, radni, ho, nu suham, rakna. Nu asisti, Richardsoni, mane, Eusebio, golebi, headout. Mura Eusebio, e baton. Da, hutit noli, hutit sami, naho, ce mi-a ghis sami, da, sami, caut, da, da. Oponenti, nu hedat, nu, ai gundia. Naho, trasu izaut, da, ide batuare, sami, da, sami, am ascau Egipt. Male. Nu, i cam de ghis, vi s-a stagauit, scot like-i, dau like-ot, vin s-a hlebiuart, scuitot. Subscribe star, atunci când o să arăți gila, că ți-auzi, taba. Nu, sam tu harut, gaiti, șai, se... Azi, iar vă, ratu, ageba ce am etuala. Nu, weekend zeți igiwei, o, anu, cam o magdo să uit, ta, și mă vedi, uțbat. Nu, Arvici, arda, raga, arga, mi-e de iodit, ole perisaka i potiho. Da, nahot, uke, oridan orși, rada, vagit, nu, sacheni, ari, esi, taic, tamașida, kaitiša, arvici. Nu, rapak e bia, nahot, jumbo premium, premium gold pack, da. Can, mecina, can. Premium gold pack, nahot, da. Arda art support anu mițeirașuelis araperi acrahteba acrahteba stidi bolit auri da uțpat cudia nu arvici igive iho weekendze vigebdi otri terț nu ac art scoligami vide da art cautane araperi ubrau drogur da isco gait ședa cageba ceamitul arvici azi alba rahteba ho moclet ravi Didi araperi, nu eseni, albat ca ich ideba, nu es quickseli, nahot, șemdegi paki, șemdegi jumbo, premium, gold paki, hack, romeli, ari, nu, erti, ari, antre ideble, unda ich osesi, es, nu, nahot, da, araperi, tu, antre ideble, ari, esegi, kaukseni, swap paki. Ara, trei de blec, iba tonu, nu, Juan Mata, nu, Didi Araperi, Sevicev Harod, Araperi, se tica, se cutrebuli, nu, Othidanori, Kierda, Othidan, Othsets Aridzleva, CSRF, nu, Gamartleba, Kidevert Halgetwit, nu, Moklet, Kaulke Ulat, Suliet, Umizezot,
ჩამეთვალა წაგება 3:0. Ну, ეგრე ხდება ხოლმე, 0:0 იყო. არ ვიცი. О, რა თქმა უნდა, არაუშავს 4-დან 2-ც კარგი იყო, მაგრამ უსამართლობის გამო წაგება ჩამეთვალა. მოკლედ, გამომყევით Instagram-ზე Nikolos31 და Facebook გვერდზე იგივე Nikolos31. მოკლედ, ნახოთ შემდეგი დრაფტი. Ну, ძალიან მაგარი დრაფტი იყო, ეუსებიო სასწაული. აბა, კარგად.